მდგომარეობა ახალი პრემიერით. Თავარი პოლიტიკური პროცესი გუშინ საკანონმდებლო ორგანოში მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდა და დღის ბოლოს პარლამენტმა ირაკლი კობახიძესა და მთავრობის შემადგენლობას 84 ხმით ნდობა გამოუცხადა. წინააღმდეგ ხმა მხოლოდ 10 დეპუტატმა მისცა. Ministrთა კაბინეტში კი მარტო ერთი ცვლილება ჯუანშერ ბურჭულაძის ნაცვლად თავდაცვის უწყებას ირაკლი ჩიქოვანი უხელმძღვანელებს. Დანარჩენი უწყებების ხელმძღვანელები საკანონმდებლო ორგანომ უცვლელად დაამტკიცა. Ახალმა პრემიერმა კი საკუთარ გამოსვლაში ყველაზე დიდი დრო ბიძინა ივანიშვილის დაცვასა და უცხოელ დიპლომატებზე თავდასხმას დაუთმო. ირაკლი კობახიძემ დაადასტურა ისიც, რომ რჩევებს ოლიგარქისგან ხშირად მიიღებს. Rat cumva s-a tânătut moaie am pasusculobas, acțiunea, mușalba, palaim amatcanis când acela seram listcaș, cu un cartmes cinașe, cu blase cartulos, taurobis cinaș. Biziniem unișule ares aram folod chemi, acolo partii serfet sarmat gile, sarmet sugadat partii stavare politicuri am chevele politica și ares namduli grossmeister, nas șeuzliat cinașar cartulos atit hotmeti oții sula. Rat cumva misi ჩევები ჩვენთვის არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. Ის რასაც აკეთებდა ქართული ოცნება იყო ის, რომ აღარიბებდა საქართველოს მოქალაქეს ფასებს ზრდიდა უმოწყალოდ, სამუშაო ადგილებს არქმევდა, იგივე პოლიტიკა გაგრძელდება. ეს არის ძალიან ცუდი. მაგრამ მე ღრმა და ვარ დარწმუნებული, რომ ძალიან მალე და თვეებია დარჩენილი არჩევნებამდე, სწორედ იმის გამო, რომ საქართველოს მოქალაქეს გაუძურეს ცხოვრება, საქართველოს მოქალაქეს არ შეუქმნეს მათ ღირსეული სამუშაო ადგილები და აიძულეს, რომ დაეტოვებია ეს ქვეყანა, ისინი მიიღებენ საკადრის პასუხს არჩევნებს. Საქმიან კითხვებზე საქმიან პასუხები სამწუხაროდ ვერ მოვისმინეთ, ერთი და რაც იყო სუფთად პოლიტიკური კითხვები, ამ პოლიტიკურ კითხვებზეც რაღაც პასუხები ვერ მოვისმინეთ. იმ პროგრამაში რაც უწერიათ, ანუ სიტყვების დონეზე კარგია. Მან თავი ამბობი ის არის, რომ რაც 3 წელი არ გაუკეთებიათ, იმას 10 თვეში რომ 10 თვეც არ არის დარჩენილი და იმას 10 თვეში, აი ვთქვათ 10 თვე იყოს, როგორ აკეთებენ, რთული ამბავია. Და როგორი იქნება განახლებული მთავრობის საგარეო კურსი? ირაკლი კობახიძის განცხადებით, მას პირველი ვიზიტი პრემიერ-მინისტრის რანგში 20 თებერვალს ბრიუსელში ექნება. ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში ახალი პრემიერი ორი დღის განმავლობაში შეხვედრებს გამართავს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციის თემაზე. ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში სრული გაწევრიანების მიზნებზე საუბრობს თავდაცვის ახალი მინისტრიც. 21 თებერვალს არის დაგეგმილი ვიზიტი ბრიუსელში. Ესე ხება როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს. Უკვე არის გაწერილი, ასე ვთქვათ, დღის ეს რიგიც. შესაბამისად, ნუ პირველი ვიზიტი განხორციელდება ბრიუსელში. ნატოში ინტეგრაცია არის ჩვენი, სრული ინტეგრაცია არის ჩვენი მიზანი, რომელიც გაწერილია კონსტიტუციით. მეორე სხრით გეტყვის იმას, რომ ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ თავდაცვის ძალებს აქვს ძალიან დიდი ისტორია ნატოსთან ურთიერთობის და ზუსტად ამიტომაც არის, რომ ის შედეგები, რა შედეგები ჩვენ გვაქვს და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ის შედეგები, რომელიც იქნა მიღწეული ბოლო 10 წლის განმავლობაში, ზუსტად ამიტომაც არის, რომ ალიანსის ლიდერები საუბრობენ იმაზე, რომ საქართველო არის არა მოკავშირე სახელმწიფოებში ყველაზე ახლო პარტნიორი ალიანსისთვის. Prezidentul უკვე მოაწერა ხელი პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ირაკლი კობახიძის დანიშნვის შესახებ განკარგულებას. Პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ იმისთვის, რომ სტიქიასთან საბრძოლველად არ შეიქმნას დაბრკოლება, დროულად გამოიცეს შესაბამისი აქტები და მოხდეს რეაგირება, სალომე ზურაბიშვილი ახალი პრემიერის დანიშნვის განკარგულებას ხელს აწერს. პარალელურად კი მთავრობის დამტკიცებას პრეზიდენტის სოციალურ ქსელში ორაზროვანი ფორმით ეხმაურება მან სტატუსად ნიკო ნიკოლაძის თხზულებიდან ციტატა გამოაქვეყნა. Prezidentis am გამოხმაურებას უპასუხა ირაკლი კობახიძემაც. Chinovnikebi, romlebit meotxadi saukunis manzilze sheutsvrelat tsxedan ertsa da imave tanamdebobaze, qoveli akhali gubernatoris danishnaze atsxadeben, romis ertsadertia. Aseti jer ar qopila, artsivia, adamiani ki era angelozia da ase shemdeg. Da rogorc ki am artsiv sva tanamdebobaze gadaiqvanen da gamochteba ganskhovebuli khasiatis misi shemtsvrale, chinovnikebi am ukanasklaze atsxadeben, ertsadertia, artsivi da ase shemdeg. Chumad mianishneben imaze, rom adrindeli shors iqo aseti srulqopisagan. Titon toebs tanamdebobas dekembershi da albat sakutar Europastan integrațiistuis ertobis platformis formatze sasaubrot prezidenti opozicionerebtan shekhvedrebs ganakrtsobs dges. Salome Zurabishvilis natsionaluri mozraobis qopili tamjdomare Nika Melia shekhvdeba. Prezidents ukve shekhvtnen girchimedi tavisuflebis lelosa da sva opozitsiuli zalebis tsaromadgenlebi opozitsia prezidentis shetavazebas miigebs da Europastan daakhloebistvis Salome Zurabishviltan tanamshromlobas apirebs. Prezidentis shetavazebas ariziarebs kholot qopili premieris Georgi Gakharias partia. Kans ta imisa ro Zurabishvili apirebs partiul politikas shabmas da
să opoziți liderul ăsta, așa și îndec, ar da cu ce de. Am zhapar, ia eg, i-am gerat magisi, pa ce-o visa, ce-o tăți ganați hadarul, i-am zara pirep, s-am încă o amaze cu dega, tatăl da visa obrot pe urim, iar mi-a spus, am zis, dar anari, dacă ați aghetit, tidi, opoziții, ca ai cineva, romi, s-a dat visa, am zis, ძალიან საინტერესო ფორმატი შეიძლება გამოვიდეს იმ კუთხით, რომ საერთაშორისო პარტნიორებთან მისი კომუნიკაცია თავისუფალი არჩევნების ჩატარების და შემდეგ უკვე თანაბარი პრინციპების და ინტერესების, ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესების დაცვისთვის მას ქონდეს ეს კომუნიკაცია და რაღაც კიდევ უფრო გააძლიეროს. ხო, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს საინტერესოა, მნიშვნელოვანია და ნახოთ, პროცესი გამოაჩენს. ყოველ შემთხვევაში, ეხლა მე არ მაქვს არც რაღაც ძალიან აღმატ ებული ან რაღაცა ძალიან დაბალი მოლოდინები, მე ძალიან რაციონალურად უყურებ და რა ვიცი, ყველანაირი საუბარი ჩემთვის მისაღებია. ჩვენ ასეც ვფიქრობთ, არის შესაძლებელი თემატური თანამშრომლობა პირველ ეტაპზე ჩვენს პარტნიორებთან, არის ევროპასთან დაკავშირებული საკითხი, რეკომენდაციები, ცხრა პირობა და ასევე აუცილებელია დიდი კოორდინაცია არჩევნების გაყალბების წინააღმდეგ. Ესენი დავაგვირდეთ პროცესს და თუ მეტი გახსნილობა იქნება ჩვენი პარტნიორების მხრიდან ოპოზიციას გულისხმობ პრეზიდენტის მხრიდან უფრო მჭიდრო კოორდინაციის, ამაზე ჩვენც ვიფიქრებთ, რა თქმა უნდა. თავარი არის ნება, ჩვენ გაფიქსირებული გვაქვს, რომ ჩვენ ერთობების მივესალმებით, თავარი არის ეხლა სხვა პარტიების ნება. Dar asem sa hureba mosaldneli trulebebi sarchev no codex și analitikosebi darzmunebuli arian om da anasebuli trulebebit kartuli otsneba stilobs sruli kontroli moibolo sarchev no komisiaze trulebata paketi evrokavshiris motkhovnebtan srula cheutavsebeli aradgan ver uzroqob sarchev no garemos gaumjobesebas da mkholot khelisuflebis interesebs pasukhobs eski evrointegratsiis protsesse uarqopitat imokmedebs radgan kveqnis evropuli momavali pirdapir gadis gamjrvale da miukerdzoebeli archenebis chatarebaze rats otsnebis mier martuli cesko spirobebshi sheudz იქნება. Ცვლილებათა პაკეტს, რომელიც ვენციის კომისიამ დაახარვეზა, მართველი პარტია დღეს მეორე მოსმენით მიიღებს. დოკუმენტის დამტკიცების შემთხვევაში ქართული ოცნება ერთპარტიულად შეძლებს როგორც ცესკოს თავმჯდომარისა და კანდიდატების შერჩევას, ასევე მათ დამტკიცებას. Ის რომ ინიციატივის შედეგად უქმდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილის თანამდება, რომელიც არჩეულია ოპოზიციური წევრი, ეს გულისხმობს, რომ ქართული ოცნება ცდილობს ბოლომდე შეზღუდოს ის დამოუკიდებელი წევრები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომლებიც არსებობენ. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთგვარი ცდელობა იმისა, რომ ბოლომდე მართონდა ყველა ბერკეტი კონდეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მართველ პოლიტიკურ პარტიას. ფაქტურად ამ და სხვა გადაწყვეტილებებით, რომელიც მეორე მოსვენით გადის პარლამენტში, ეს ნიშნავს იმას, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისია საბოლოო ჯარში იქნება ერთპარტიული გავლენის ქვეშ. ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება იმ ცხრა დათქმის მეოთხე პუნქტს, რომელიც გულისხმობს, რომ საქართველოს განესაზღვრა ვალდებულება ჩაატაროს მიუკერძოებელი გამჭვირვალე და თავისუფალი არჩევნები და ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი დათქმა იმ ცხრა დათქმას შორის და თუ ჩვენ არ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში ჩავატაროთ თავისუფალი გამჭვირვალე და მიუკერძოებელი არჩევნები, დეკემბრის ბოლოს არანაირი საშუალება არ ექნება საქართველოს, რომ გახდეს მოლაპარაკებები ევროკავშირთან უკვე წევრობასთან დაკავშირებით. 11 დაღუპული ათობით ევაკუირებული ადამიანი, განადგურებული სახლები და დაზიანებული ინფრასტრუქტურა. ასეთია სტიქიის შედეგები, რომელსაც უკვე მეოთხე დღეა დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში ებრძვიან. თითქმის ყველა რეგიონში გააქტიურებულია მეწყრული პროცესები, ზარალი დიდია, მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ბაღდადში, სოფელ ნერგეთში, სადაც სტიქიას 9 ადამიანი ემსხვერპლა, მძიმე ტექნიკა ახლა ნასახლარებს, ასუფთავებს და მიწის მასით დაფარულ გზებს წმენს. მეწყრული პროცესის გააქტიურების გამო სურამში სიცოცხლისთვის საშიში ტერიტორიებიდან 10 ოჯახი ევაკუირებული, ქვიშხეთში კი 2. საფრთხის უმაღლესი დონის გამო ადგილობრივების სახლებს ტოვებენ, სტიქიას ებრძვიან დანარჩენ რეგიონებში, ხაშურში ახლა დატბორილ უბნებს წმენდენ და მიყენებულ ზარალს ითვლიან. Შესაძლებელია თუ არა ტრაგედიების თავიდან აცილება და რა უნდა კეთდებოდეს სტიქიის შედეგების შესამცირებლად ან მათზე რეაგირების პრევენციისთვის? სპეციალისტები იმ საფრთხეებზე საუბრობენ, რაც მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებობს, მათ შორის დედაქალაქშიც, და მოუწოდებენ ხელისუფლებას გაითვალისწინოს სპეციალისტთა რეკომენდაციები და მიიღოს ყველა ზომა ტრაგედიის თავიდან აცილებისთვის. საფრთხე იმისა, რომ საფრთხეები გაიზრდება, დიდია საუბედუროდ, მთელი ქვეყნის მასშტაბით. ამიტომაც მზად უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ყველანაირი რესურსებით, მათ შორის კადრებით, რომელთა გაჭირვება გვაქვს და სამწუხაროდ სიმცირე, ტექნოლოგიებით და ასე შემდეგ. თბილისშიც არის რეგისტრირებული მთელი რიგი მეწყრული ადგილები, რომლებიც
შეიძლება გამოვიდნენ წონასწორობიდან. Ასე რომ მზად უნდა ვიყოთ. Problemele იქნება უფრო მეტი და მეტი. Ზუსტად ისეთი მოვლენა, როგორც ჩემში განვითარდა, შეიძლება გახდეს განვითარდეს. Ит Кавказიანზე მუნიციპალიტეტი უნდა მუშაობდეს ძალიან დეტალურად ამ საკითხებზე და ამას ვამბობდი შოვის ტრაგედიის შემდეგ ამას ვამბობდი ეს და სამხარო სპეციალისტების ნაკლებობა გვაქვს ძალიან სერიოზული ამიტომ ამაზე უნდა იფიქროს სახელმწიფომ სერიოზული გამოწვევის წინაშე ვთქვათ დღეს კლიმატის ცვლილებები უამინდობის გამო კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გადაწყვეტილების ჭიათურაში მაღაროები დაიხურა. კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ქვეყანაში გაუარესებული მეტეოროლოგიური პირობების ფონზე არსებული რისკების გამო 4 მაღარო მუშაობას დროებით წყვეტს და ადგილზე სამუშაო პროცესი მხოლოდ მას შემდეგ განახლდება, რაც რისკებს მოწვეული გეოლოგები შეაფასებენ. Უბედური შემთხვევა ფოთში, ნაბადის უბანში, სავარაუდოდ ბუნებრივი აირის ნამწვის ინტოქსიკაციის შედეგად ცოლ-ქმარი დაიღუპა. გავრცელებული ინფორმაციით, შემთხვევის დროს ისინი სახლში მარტო იმყოფებოდნენ და მას შემდეგ, რაც ახლობელმა მათთან დაკონტაქტება ვერ შეძლო, სახლის კარი შეამტრიეს, ბინაში კი დაღუპული ცოლ-ქმარი დახვდათ. ადგილზე გვიან ღამემდე მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტები. Ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია უბრალოდ რომ რაღაც მოხდა და მოვედი და სხვა არაფერი არ ვიცი. გასამბობენ რა გახდა მიზეზი თოქმის გარდაცვალების? გაჟონვა, გაზის გაჟონვა, კუსტარულად ხონიათ, რავი, ასე ამბობენ და მეც ვერაფერს ვერ მოგახსენებ. იყო მომსვლელი შესაბამისი სამსახურები? რა თქმა უნდა, აქ არიან ჩვენი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, მერიიდან, აგერ პოლიცია და შესაბამისი სამსახურები. Ოკუპანტების მიერ გატაცებული პეტრე კალაშნიკოვი თავისუფალია და ის უკვე ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ კალაშნიკოვის უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლების პროცესში აქტიურად გამოიყენებოდა ევროკავშირის ცხელი ხაზის მექანიზმი. საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის ირგვლივ განხორციელებულ ყველა დესტრუქციულ ქმედებაზე კი პასუხისმგებლობა საოკუპაციო ძალას ეკისრება. Ასეთი იყო ახალი ამბები. Ამ დროისთვის მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 10 საათზე დაგიბრუნდებით.